ხო, ეხლა ეს იდეალურად სწორად დაჯდა. ანუ რა გავაკეთეთ? შევფუთეთ ბარი. აქ გავაკეთეთ დასაჯდომი სივრცე, ეს შევწიეთ 22 სანტიმეტრზე, იმისათვის, რომ ბარისკამი რო დაიდგმევა, ფეხები კარგად გაიმართოს მუხლი და არ მოედოს. ამ კედელზე წეღან რო გაჩვენებდეთ პანელებს როგორ ვაკეთებდით. აი ეს პანელი ამოვიყვანეთ, ახლოდან ვაჩვენოთ. ხო და ეხლა ჩვენი სურვილი არის, რომ ეს პანელი ჭერზეც უნდა გავაყოლოთ, აი ამ რიგელზე, ესე თავიდან ბოლომდე უნდა გაყვეს პანელი და ამ პანელში პლუს ამ ყველაფერს უნდა ჩავაყოლოთ განათება. ანუ წამოვა, ჩამოვა განათება. აქეთ ეხლა რა ხდება, რა სიტუაცია გვაქვს? ამ ბარის შიგნიდან გვაქვს უჯრები, ორი პატარა, ერთი დიდი. აქეთ გვაქვს სათავსო, აქ ჩადგება მაცივარი, იმისათვის, რომ მაცივრის ზომა არ ვიცოდი ზუსტად სიმაღლეში. ავდექი და ეხლა ნახე, ეს კარები გვაქვს ცოტა გრძელი დაჭერილი, იმიტომ რომ ვაიდა უფრო მაღალი მაცივარი იყოს, ავდგებთ გადავაჭრით და მარტივი იქნება ცხოვრება უფრო რა. ეს არის, ეხლა კიდე ნელ-ნელა, ნელ-ნელა რო გავიწევით ცოტა წინ-წინ, კიდე წამოგეწევით.